მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო. და დავსვავ შეკითხვებს, რაც ძირითადად გაინტერესებთ თქვენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ ზერეზონირდეს რომელიმე კითხვაზე ინფორმაცია, ამიტომ არ გამოტოვოთ ეს საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა. დარჩით, მიყურეთ ვიდეოს ბოლომდე. როგორ ხედავთ თქვენ ახლა პირველ რიგში, მოდით შევეკითხოთ. აი ჩემი აუდიტორია ახლა ვინც მიყურებთ. როგორი განწყობისა, რა ენერგეტიკა მოდის მათგან, ამ ჩემი მაყურებლებისგან, როგორი ენერგია მოდის, როგორი განწყობით არიან ჩემს მიმართ. აბა ნახოთ ერთი შევეკითხოთ პირველ რიგში ამ შეკითხვაზე. პასუხი მაინტერესებს. აინტერესებს ჩემს აუდიტორიას თუ რა იქნება? ინტერესით მიყურებს. აბა კიდევ. ჩემს აუდიტორიას აქვს თავისი რაღაცა პრობლემა და ეს ბუნებრივიც არის, როგორც ექიმთან არ მივა ჯანმრთელი ადამიანი, ისე ტაროს არ დაუწყებს ყურებას, სრულიად ბედნიერი და კმაყოფილი ადამიანი. რაღაცა პრობლემა გაქვთ, რა თქმა უნდა. გაქვთ პრობლემა, ზოგს გამოუვალი სიტუაცია აქვს, ზოგი შეყვარებულმა მიატოვა, ზოგმა თანხა დაკარგა, ზოგმა ბინა დაკარგა და ასე შემდეგ. პრობლემები ძალიან ბევრია. მინდა გითხრათ, რომ უმეტესობას, აი ახლა ვინც მიყურებთ, თქვენ უმეტესობას რაღაცა პრობლემა გაქვთ, რომელიც გაივლის და გამონათებაა თქვენ ცხოვრებაში, გამონათება იქნება ახლო მომავალში. მაგრამ ფიქრი მაინც დაყვება. ფიქრი მაინც დაყვებათ, ფიქრიანობა. Ну, ეს ფიქრიანობა ხო ეხლანდელი თანამედროვე ადამიანის ავადმყოფობა. ფიქრი, ფიქრში წასვლა, ფიქრი, ფიქრით ცხოვრება და ასე შემდეგ, დეპრესია და ასე შემდეგ. მოდით ახლა პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ? აი უშუალოდ თქვენ ვინც მიყურებთ? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? თქვენ ხედავთ სამიან კვერთხებთან ერთად, ნახეთ. თქვენ წინაშე, თქვენ გახართ რაღაცა წარმატების წინაშე, მომავალში, აი დღე-დღეზე, რაღაც ძალიან ახლო მომავალში თქვენ წინაშე გაიხსნება წარმატების კარები. სხვათა შორის, მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის იშლება საჯაროდ ტარო 78 კარის დასტა. თქვენ წინაშე არის წარმატება, რომლის კარებიც გაიხსნება ძალიან მალე. დიახ, ამდენ ხანს თუ თქვენთვის იყო ჩაგედილი, აი ეს რაღაცა წარმოუდგენელი იყო, აი ეს რაღაცა საკითხი თქვენთვის გაიხსნება. აი ეს პრობლემა აღარ იქნება. აღარ იქნება ეს პრობლემა თქვენი საფიქრალი. აბა ვნახოთ, აქაც ამოვიღოთ ერთი ეს. კი ბატონო. ათიანის კვერთხები ჩანს. ათიანის კვერთხები. შემთხვევით ხომ არ გაგიშვიათ თქვენ პერსპექტივა ცხოვრებაში, რაღაც მნიშვნელოვანი პერსპექტივა. ან შეიძლება მომავალში გაუშვათ, ისე რომ გაითვალისწინეთ. კარგი პერსპექტივა არ გაუშვათ ხელიდან. რაღაცა საკითხებს თქვენ არასწორად უყურებთ, არასწორად აფასებთ. აი ეს არის ზუსტად იმისი მიზეზი, რომ თქვენ პერსპექტივას უშვებთ ხელიდან, კარგ პერსპექტივას. აი ეს არის ზუსტად, როცა ადამიანები უკმაყოფილოები არიან, იმიტომ რომ ვერ ხედავენ უბრალოდ სამყაროს მიერ შეთავაზებულ რაღაც კარგ ვარიანტებს. და მე რთქვა ჩანს თქვენი ნერვიულობა, დარდი, უი რატომ ვარ ესე, რატომ ვარ ისე. ტრანსფორმაციის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი იწყება, ახალი გადაფასების პერიოდი. და თქვენ თავს ეუნებით, რა იყო ეს, რა ცხოვრება გავიარე, რა ცხოვრებას გავდივარ და რა ცხოვრებას გავივლინეთა. მოდით შევეკითხოთ ასეთი შეკითხვა, რა ცხოვრებას გაივლით ნეტა? რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის 78 კარის დასთან? რა ცხოვრება გელოდებათ მომავალში? რა თქმა უნდა, ძალიან ლოგიკური პასუხია. გასაღებები თქვენს ხელთ არის, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. გასაღებები თქვენს ხელთ არის, ფორტუნა. ეს არის რვიანის რვიანის კვერთხები და ძალიან კარგი პერსპექტივა. ნახეთ, მრავლობითი გასაღებები.
სიტუაციაში, რომელშიც შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ. Ай ძალიან ისეთი ჰარმონიული სიტუაცია იქნება თქვენთვის ნაცნობი და თქვენთვის ძალიან ახლობელი. Და ბედნიერად როიგზნობთ თავს. 6-იანის მონეტები. შეიძლება ითქვას, რომ ეს შეიძლება ჩაითვალოს ეს რაღაცა აი ახლო პერიოდის აი ეს წარმატება. დიდ ღვთისმადლია ფაქტიურად 6-იანის მონეტები. ღვთისმადლი, ნახეთ. როგორც აი უცბად რომ მოვიდეს თქვენთან, უცბად მოწმენდილ ცაზე შეიძლება ითქვას, მოწმენდილ ცაზე მოვა თქვენ ცხოვრებაში შემოვა აი ესეთი დიდი წარმატება. ეს წარმატება შეიძლება იყოს დაკავშირებული პიროვნების შემოსვლასთან ამავე დროს. პიროვნების შემოსვლასთან თქვენ ცხოვრებაში, თქვენ მარტო არ იქნებით. აქვე ჩანს ნახეთ მონეტების დედოფალი. ეს თქვენ ხართ, როგორც ეთქობა, მონეტების დედოფალი, რომელსაც უჭირავს ხელთ უძრავი ქონების ორი გასაღები. ოთხი გასაღები, ოთხი გასაღები. ეს გასაღებები არის აი იმ წარმატების კარების გასაღები, რომელიც თქვენს წინაშია, მომავლიდან მოდის. თქვენკენ მოდის მომავლიდან. ოთხი გზა, ოთხი წარმატება. ოთხი გასაღები. მოგეთ მომავლიდან რაღაცა კარგი პერსპექტივები მოდის თქვენთვის, ძალიან კარგი. აქ ჩანს კიდევ ნახეთ ორიანის ხმლები. რაღაც ესეთი შემოთავაზება იქნება. შემოთავაზება, მაგრამ ამ შემოთავაზებას ორი ვარიანტია. ორივე ვარიანტს განიხილავთ თქვენს გონებაში და არც ერთი ვარიანტი არ გაწყობთ. აბა ნახოთ მაინც რას ფიქრობთ ისე ამ შემოთავაზებებზე. ეს არის თასების ტუზი. თასების ტუზი და მინდა გითხრათ, რომ არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. ყურადღება მიაქციეთ თქვენს გულს, თქვენს გონებას, რას გეუბნებათ. სულს კი არა, აი როიტყვიან ხოლმე, სულმა წაძლია. Ну რაღაცა აი სასიამოვნოზე, რაღაცა საჭმელზე, ან რაღაცა სასიამოვნო რაღაც მოვლენაზე. სულმა წაძლია და შეჭამა. სულს კი ნუ მიაქცევთ ყურადღებას, გონებით იაზროვნეთ, გონებით საჩედიხართ და სადგავთ ნაბიჯს. აი აქ თქვენ ჩანხართ თქვენი ცხოვრების როგორც ჯადოქარი, მაგი, რომელიც ადამიანი, რომელსაც აქვს მრავლობითი რაღაცა საშუალებები, რომ თქვენი ცხოვრება კარგად და ჭკვიანურად წარმართოთ. კი ბატონო, თქვენ ჩანხართ აქ აი უკვე როგორ ვიცით, დაბრძენებული ადამიანი, დაჭკვიანებული ადამიანი, რომელთანაც მოდის, აი რომელსაც გაუნათდება გონება და შეიძლება ითქვას, რომ ახლიდან იწყებს ცხოვრებას. აი ეს უიმედობა გადადის წარსულში და ცხოვრება გთავაზობთ რაღაც კარგს, რომელსაც დაუფიქრდებით აწონდაწონით და ასე შემდეგ. თქვენ როგორც პატიოსანი ადამიანი, რა თქმა უნდა, ყველაფერი მისაღები არ იქნება, რაც ბჭყიალებს, ასე ვთქვათ, და ზომიერებას ამჯობინებთ. კი ბატონო. კვერთხების რაინდიც ჩანს. არ არის გამორიცხული, რომ თქვენს მომავალში, მომავლიდან მოდიოდეს აი ეს რაინდი, ეს მამაკაცი, რომელიც გრძნობებით იქნება თქვენს მიმართ. კი ბატონო, რაც რაღაცა მთავრდება, მტკივნეული რაღაც, ყოველთვის კარგი ხომ არ იქნება და ყოველთვის ბედნიერებაში ხომ არ ვიქნებით. რაღაცა მთავრდება და წარსულში გადადის და მის ადგილზე ხო აი სუფთავდება რაღაცა ბიოველი, სუფთავდება კარმული ვალებისაგან და ეს ძალიან კარგია. ზოგჯერ ჩვენ მოვკითხავს ხოლმე სამყარო ჩვენი წინაპრების კარმული ვალების გამო და ეს მე ვფიქრობ, რომ არ არის სამართლიანი. აი ეს კოშკი ერთიანად გაასუფთავებს მაგ თქვენ კარმულ ვალებს და თქვენ განთავისუფლდებით აი ამ რაღაცა თქვენი წინაპრების თუ აი თქვენს წინ ყოფი ადამიანების ცოდვებისგან, ასე ვთქვათ, თქვენი ინფორმაციული ველი განთავისუფლდება და გასუფთავდება. ხო, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რაღაცა მოლოდინი ჩანს, რაღაცა არ მოდის, აი ცით მოკლე ვადაში თქვენ რომ გინდათ, რომ გეჩქარებათ, მოკლე ვადაში არ ხდება რაღაც. აქ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული რაღაცა სიტუაციებთან მიმართ და ეს თქვენ გახალისებთ.
და შეიძლება იყოს კონკრეტული ადამიანიც, რომელიც აი თქვენზე ფიქრობს, თქვენზე ფიქრით არის დასუსტებული და თქვენ აი ამ ურთიერთობაში ხართ უფრო ძლიერი. ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ უფრო ძლიერი და მინდა გითხრათ გახაროთ, რომ თქვენ გელოდებათ დაოჯახების საკითხი. დაოჯახება მომავლიდან, მომავალში გელოდებათ დაოჯახება და ამ დაოჯახებამდე თქვენ მიდიხართ ნაბიჯ-ნაბიჯ, ძალიან ლოგიკურად, ძალიან კანონზომიერად. აი სამყარო იცის, როდის რა შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. 19 არკანი მზე, დიდი ბედნიერება. ეხლა ნახეთ, ეხლა შეიკრა რაღაც პროგრამა, უკვე შემიძლია რომ ამოვარჩიო ეს არკანები თქვენთვის. რაც მოდის თქვენთვის. აი ეს 4 არკანი ამოვიდა თქვენთვის. მომავლის ინფორმაცია, მომავლის ბედნიერი არკანები. შედგა პროგრამა, დაპროგრამდით, ასე ვთქვათ, გაპოზიტიურდით, გაიღიმეთ, ძველი ფიქრები გაუშვით წარსულში, რაზედაც აღარ ღირს ფიქრი და რასაც არ ეშველება, იმაზე ნუღა ფიქრობთ და იფიქრეთ თქვენს მომავალზე, თქვენს ხვალინდელ ნაბიჯებზე, რომელზედაც არის დამოკიდებული თქვენი ცხოვრება, ხვალინდელი დღე თუნდაც. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო და თქვენთვის გაიშალა საჯაროდ ტაროს 78 კარის დასტა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე ჩემთან ერთად და დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც მიყურებდით და ვინც მისმენდით ბოლომდე. ვინც იწერდით ტაროს არხსა, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ან ვინც ეხლა იწერთ, დიდი მადლობა და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია და მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.